მოგესალმებით და წარმოგიდგენთ გადაცემას გზა გასაყართან. Რა მდგომარეობაშია დღეს ქართული მედია, ქართული ჟურნალისტიკა? Რა გამოწვევებია, რა ხარვეზებია? Სწორედ ამ თემებზე გვექნება დღეს საუბარი ჩვენ სტუმრებთან ერთად, რომელთაც სიამოვნებით წარმოგიდგენთ. Ჩვენი სტუმრები არიან თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი ბატონი გიორგი პიფიანი და საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი ქალბატონი თამარ მალაგურაძე. Მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. Მადლობა, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. Საუბრობთ ქართული მედიის შესახებ, თუ როგორ ჩანს ქართული მედია მსოფლიო ზოგადად ჟურნალისტიკის და მედიის ფონზე, რა გამოწვევებია, რა სირთულეებია, ვიცით რომ აი რაც დამოუკიდებელი გახდა ჩვენი ქვეყანა, გაჩნდა ახალი ტენდენციები ქართულ ჟურნალისტიკაში, გაჩნდა სხვადასხვა დამოუკიდებელი მედია საშუალებები და აი მოведით დღემდე ამ 30 წლის განმავლობაში. Აი რა მდგომარეობაში არის დღეს ქართული მედია, ორივესთან მექნება ეს შეკითხვა. ქალბატონ თამარ, თქვენ გადმოგცემთ სიტყვას. მდგომარეობის ასე ერთი სიტყვით შეფასება ძალიან ძნელია. Da, ისიც სავსებით ბუნებრივია, რომ დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ სრულიად ახალი ტენდენციები გაჩნდა ქართულ მედიაში, იმიტომ რომ თუ მანამდე თავისუფალი სიტყვა ძალიან შეზღუდული იყო და ყველაფერი, რასაც ამბობდნენ მასობრივი კომუნიკაციის საშუალებები, უნდა შესაბამისობაში ყოფილიყო კომუნისტური პარტიის ისიგი მაგისტრალურ ხასთან. Ახლა ეს შეზღუდვა მოიხსნა და ბუნებრივია, როდესაც ადამიანი ძალიან დიდი ხანია არის ტყვეობაში და უცებ გამოვა გარეთ და იგრძნობს თავისუფლების სუნს და გემოს, გარკვეული ეიფორია ეუფლება და თავისუფლებასაც უნდა გამოყენება, ამასაც ცოდნა უნდა. Ამიტომ პირველი პერიოდი უფრო განსხვავებული იყო, ცხადია. Შემდეგ გაჩნდა ახალი თაობა ჟურნალისტებისა, რომლებიც უკვე საერთოდ არ იყვნენ შეზღუდულები, აი ამ არ იყვნენ მიჩვეული ცენზურის ქვეშ მუშაობას, მათ არ ქონდათ ასეთი შეზღუდვები და მივიღეთ მართლაც სრულიად ახალი მოვლენა ქართულ ჟურნალისტიკაში, როგორც იყო მაშინდელი პირველი რუსთავი ორი. Ეს იყო ნამდვილად სრულიად ახალი სიახლეც იყო და თან დადებითი სიახლეც იყო. Მაგრამ ბუნებრივია, როდესაც ჩვენ გრძნობ ძალაუფლებას და გრძნობ, რომ ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეგიძლია, ძალაუფლებას მერე გამოყენება უნდა სწორად. Ძალიან ცოტა შემთხვევა იცის ისტორიამ ადამიანისა, რომელსაც ჩაუვარდა ხელში ძალიან დიდი ძალაუფლება, ძალიან დიდი შესაძლებლობა და მერე ამ ცდუნებას ბოლომდე გაუძლო. ჟურნალისტიკას რაღაც ეხლა ვატყობ, არა, გაუჩნდა რაღაც მებრძოლის სინდრომი, ანუ ფაქტობრივად მეომრული სინდრომი, რომელიც ძალიან კარგია და უნდა ქონდეს, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში ის ვერ შეასრულებს მეოთხე ხელისუფლების როლს, ვერ შეასრულებს ხელისუფლების გამკრიტიკებლის როლს და როლს, რომ ხელისუფლებამ ბოროტად არის სარგებლოს თავისი ძალაუფლებით. Ამის გარეშე შეუძლებელია მედიამ ეს შეასრულოს, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მუდმივად უნდა ქონდეს ეს ფუნქცია და ამპლუა აღებული თავის თავზე. Სულ მუდმივად ესეთი ტონის შენარჩუნება, ხო, და სულ მუდმივად ადამიანების დაძაბვა, ისეთი დაძაბვა არ შეიძლება, იმიტომ რომ მედია, პირდა იცით რა არის, ძალიან ხშირად ეხლა ამბობენ, რომ აი ჩვენ დასავლურ მედიას ბაძავთ. Სწორედ საერთოდ ქართულ ჟურნალისტიკას ესეთი თეორია არ შეუქმნია და ქართულ ჟურნალისტიკას და არც საბჭოთა ჟურნალისტიკას არ ჩამოუყალიბებია მედიის ფუნქციები. ეს ყველაფერი ამერიკელებმა გააკეთეს და ამერიკელები ამბობენ, რომ მედიამ ადამიანებს უნდა შეუმსუბუქოს ცხოვრება და არა დაუმძიმოს, რომ ეს ცხოვრება ძალიან მძიმეა, რომ გაუძლო ადამიანებს, ადამიანებმა, ამიტომ მედია უნდა ეხმარებოდეს ადამიანებს, რომ ეს მძიმე ცხოვრება რაღაცნაირად ესეთი მძიმე სტრესის გარეშე გადაიტანო. მუდმივ სტრესში ყოფნა, ეს არ არის ჯანსაღი მდგომარეობა და ამას არაფერი კარგის მოტანა არ შეუძლია არავისთვის. ბატონო გოგი, თქვენ როგორ ფიქრობთ, მუდმივ სტრესში ამყოფებს ჩვენი მედია მოსახლეობას? აი ეს ხაზი და თემა რომ გავაგრძელოთ, რაც ქალბატონმა თამარმა ამის მომენტში საკითხია, ხო, ჩვენ ხედავთ, რომ ახალი ამბების გამოშვების უმეტესობა იწყება
ძალადობის ფაქტების დეტალური აღწერით, ერთი კადრი, თქვა, ციცხლიანი კადრები რამდენჯერმე მეორდება და პრიორიტეტი ენიჭება მაგალითად დასვენების დღეებშიც კი, ვინსად მოკლეს, როგორ დაჭრეს და ეს ერთი კადრი შეიძლება ჩვენ რამდენჯერმე ვნახოთ ამ შემთხვევის აღწერის, ხო? ფაქტობრივად მედია ძირითადად სენსაციურ მასალაზეა ორიენტირებული და მისთვის მთავარია სენსაცია გამოიწვიოს და ამით რეიტინგი გაიზარდეს. ამით ირღვევა თუ არა სტანდარტი ჟურნალისტიკის, როდესაც სისხლიანი კადრები ჩანს, თქვათ. Ირღვევა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ეს. Საერთოდ, როდესაც ასეთი კადრი გადის, წინასწარ ისიც უნდა გაკეთდეს, განცხადება, რომ ძიმე კადრები არის და შეიძლება ამას სტრესი გამოიწვიოს. Საერთოდ, თუ ეს რაღაცას გადაუდებელი საჭიროებით არ არის გამოწვეული, ძიმე ძალადობრივი ფაქტების კადრების ჩვენება არ შეიძლება ეს. აკრძალულია. Tebi tot soplioși, tot sacartoloși, tot matșoris. Ise una gagete, sacelibă maximalul ratșorii, dar gadareba rom, arčandes, aies, zimesi, kadrevi, tundat, ce si scries. Ca să gândim. Pardon, gogi, ai rada de bit tendenție, scrie, da, trez, cartul media, sivce, și da, ra, uarhobit, ai amazit. Aba da de bit tari, scrie, bă, tu ca să carcă ulimi mertule, bă, bine, zice, ai zliba accentis ca cateba. Rad cum da, da de bit pevria, magram, șeliba it cosrom, uarhobit, cac ma udare. Nu, da de bit obi scrie, ce înșe guliat, catru, media, operativul adașu kebs. Gargoyle tipis movlenebs da maximalurat stiloben rom qovelmkhrivi informatsia dafiksirdes tu aqs mauzqebes amis interesi magram me minda daobrundem tavar saqis romle tken axsent esegi media rogorc meotkhe khelisufleba da ak mishelovani aris rom ras nishas meotkhe khelisufleba eski meotkhe damoukidebeli gargoyle institutsia romelits tavis funktsieb sheasulebs kho ეს არის დღევანდელი მედიის მთავარი პრობლემა, იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ გაგვიჭირდება მონახოთ ისეთი ჩვენ ფაქტობრივად შეგვიძლია ვილაპარაკოთ მაუწყებლობაზე, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მეტად მოხმარებადი სატელევიზიო მაუწყებლობაზე დღეს და ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძნელია მოინახოს მედია ისეთი მაუწყებელი, რომელიც შეგვიძლია მომზე ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის იქნება დამოუკიდებელი პოლიტიკური თვალსაზრისით, ხო? Nu, rat cum de aici, es televizia, sa patriarhos televizia, ca cu specificul televizia. Tavisi nișa aks. Tavisi nișa aks, da, politicuri accente bi arts ketsteba, umetesat, da, arts aks, es funcția am televizia. Maga, tu avirem, ce înseamnă, am avut treble, scom, mi gamo hatulia, rom, umetesi televizia, bi romle, bi hoelaze metat curebadia, mat garcoli politicuri prioritate bi aks. Da, sored, ეს არის მთავარი პრობლემა დღევანდელ ჩვენს რეალობაში, რადგან ჩვენ ხედავთ, რომ უმეტეს შემთხვევაში ეს პოლიტიკური ორიენტაცია განაპირობებს მთავარ აქცენტებს ამ ტელევიზიებში, თუ როგორ შუქდება ეს თეორიის მოვლენა, რა პოლიტიკურ ინტერესებს აკმაყოფილებს და ამავე დროს ანუ არ არის დამოუკიდებელი, ხო? ქართული მედია და დამკვეთის, ესე იგი, მიჩნევებს ასე. ეს აშკარა, რომ უმეტეს შემთხვევაში ტელემაუწყებელთა დიდი ნაწილი გარკვეულ პოლიტიკურ შეკვეთას ასრულებს, ხო? ეს ისაც ნათელია და გარდა ამისა, ჩვენ ხედავთ, რომ ტენდენციურია ამ დროს, ესე იგი, შეიძლება პოლიტიკურ დაკვეთას შეასრულო, ხო, რაღაც აქცენტები გააშუქო რეალურად ჭეშმარიტების შესაბამისად, მაგრამ აქ ჩვენ ხედავთ, რომ ტენდენციური გაშუქება ხდება, ხო? ესე იგი, აქ ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ დავიწყოთ იქიდან, თქვა, რა სამართლებრივი ბაზა აქვს ჩვენს მედიას და იმ რეგულაციებს შევეხოთ, რომლებიც ფაქტობრივად განსაზღვრავენ, რომ ესა თუ ტელევიზია თუ მაუწყებელი იყოს, დამოუკიდებელი და ობიექტურად ასახავდეს რეალობას. აქ არის მთელი რიგი მოთხოვნები, რომელიც მაუწყებელთა ქცევის კოდექსშია განხილული და მაუწყებლობის კანონში. კერძოდ და რას გულისხმობს ეს კანონი? დიახ, მთავარი მოთხოვნა არის, რომ იყოს ბალანსი სხვადასხვა თვალსაზრისებს შორის. დიახ. და ჩვენ ანუ არ იყოს ტენდენციური მედია და იყოს დაბალანსებული მის მოხდა. ყველა მხარეს აშუქებდეს და ჩვენ შეგვიძლია დავწუნდეთ, რომ უმეტეს შემთხვევაში, ხო, ეს ტელევიზიები, რომელიც განსაკუთრებით აქტიურია უკვე პოლიტიკურ სარბიელზეც, აქ ჩვენ ხედავთ, რომ ფაქტიურად უმეტეს შემთხვევაში მაუწყებლები უკვე პირდაპირ პოლიტიკურ ბრძოლაზე გადადიან და
გარკვეული გარემოებების გამო, რომელიც უფრო დეტალურად გავჩერდებით, მაგრამ ამ პოლიტიკურ ბრძოლაში ჩვენ ხედავთ, რომ ისინი უმეტეს შემთხვევაში ბალანს არ იცავენ, ხო? Კი, შეიძლება ჩვენ ვნახოთ, რომ დიახ, არ იცავენ ბალანსს და ვთქვათ, არ ღვევენ გარკვეულ სტანდარტს, მაგრამ აი არსებობს ასევე ჟურნალისტური ეთიკის ქარტია, ხო? და აი მისი ფუნქცია, ვთქვათ, რა არის ამ შემთხვევაში? Არის თუ არა, რომ მიუთითოს ამა თუ იმ მედია ფლობელს თუ მედია საშუალებას, რომ აი ესა და ეს კანონი თქვენს მიერ არის დარღვეული და ეს არის გამოსასწორებელი. Თუ აი მაშინ ვინ არეგულირებს ამ ყველაფერს? Ანუ გამოდის, რომ ჩვენ რაღაცა ჩაკეტილ წრეზე ვტრიალებთ და ნუ მედია ფლობელები აგრძელებენ და ვთქვათ პროდიუსერები იგივე სიუჟეტები ის მომზადებას და არავინ არ არის მარეგულირებელი, ხო? ესე გამოდის მაინც. Საერთოდ არც ერთი ქარტია და არც ერთი ეთიკის კოდექსი არ დაარეგულირებს სიტუაციას, როდესაც ადამიანს არ უნდა ამ კოდექსის შესრულება. Ყველაფერი სახელმწიფოში უნდა დაარეგულიროს კანონმა. Codexul etici este un canon. Canon de blobit, aris, mteli, rigi, motchovnebi, romelta, datsvats, moetroeva, medias. Da, i rodesat, este canon irgueva. Da, canon este darueva, hteba, hširat. Iradit, horebi, schalșe, uheboloba, rasul, slovantan, ksevis, csbs, holaperi, canoni, taris, kacerili, samokalako, codexis, canoni, tarodesat, aseti, darueva, hteba. Bunebrivia, ro dazarelebulma, unda mimartos sasamartlos. Magram, ak ichens problema tavs. Sakartveloshi ar arian micheuli sasamartloti tavianti problemebis mogvarebas. Anu es mokhalakhebis pasiurobis, samokhalako sazogadoebis pasiurobis brale. Autsileblat eg, imetoro ekhla kartia es aris etika adam sagadat aris etika zneobrivi, magram adamenebi argoven amas. Da mkholod imas itsaven როეს როცა ეშინიათ რომ ამის გამო ციხეში მოხდებია. Კი, იქნება თქვა გარკვეული ჯარიმა, სანქცია და კი, ანუ თუ შიშის ფაქტორი არ არის, რომ დაიჯება ადამიანები ყოველი ფეხის ნაბიჯზე არგვევენ. Ეხა ბუნებრივია, რომ ადამიანი თუ არ ღვევს, ჟურნალისტიც და არ ღვევს, მეტყვი ისიც ადამიანია. Ეხა აი ძალიან ხშირია ხოლმე ცილის წამება, ხო? მე ხა თუ ჩვენს მედია სივრცეზე ვსაუბრობთ და ჩვენ საზოგადოებაზე ზოგს თავისთავზე უკვე გადაუტანია შეიძლება ეხა ეს პროცესი, როდესაც გარკვეული მედია საშუალება შეიძლება ორი თვის, სამი თვის განმავლობაში ერთი და იგივე თემას ატრიალებს და ესეც სრულიად დაუსაბუთებელ ცილის წამებას ტირაჟირებს და ამ დროს მოქალაქე არის სრულიად დაუცველი. Ამ დროს არის. Აი რა იცავს ამ დროს მოქალაქეს, აი სამართლებრივი კუთხით. Ამ დროს ვეღარ იცავს. Ამ თემაზე ვისაუბროთ. იმიტომ რომ ცილის წამების მუხლი აგაუქმდა. Ანუ გაღარ არის ეს მუხლი, ადრე იყო. Ადამიანს შეეძლო სასამართლოთვის მიემართა ცილის წამების შემთხვევაშიც და პატივისა და ღირსების შეურაცხყოფისათვის. ეს არ არის პატარა საქმე, იმიტომ რომ შენ შეიძლება ცილი, პატივი და ღირსება შეგელახოს, ეს მთლიანად მთელი შენი ცხოვრება მერე შეიცვალოს უარყოფითად, მაგრამ ცილის წამება ამოიღეს როგორც მუხლი. Გამიგეთ, ეს ძალიან ცუდია, თუმცა არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ ძალიან ძნელია დაამტკიცო, რომ ჟურნალისტი ცილს წამებს. Თქვენ უნდა დაამტკიცოთ, რომ ჟურნალისტმა ეს ცილისმწამებლური ინფორმაცია შეგნებულად გაავრცელა, ანუ მან იცოდა, რომ ეს იყო ცილისმწამება და შეგნებულად გაავრცელა. Აი ამის დამტკიცება არის რთული, მაგრამ მიუხედავად ამისა, ანუ შეიძლება თვითონ ჟურნალისტი შეცდომაში გასაკვირველია, რამდენი ძგნება, რასაკვირველია არის ეგრე. Ეხლა შავი პიარი როცა მოქმედებს, ხო, ეს ყოველთვის არის ხდება მოწინააღმდეგის განადგურება, სწორედ ეს გავრცელებული ხერხია. თუმცა რამდენად მოეთხოვება ჟურნალისტს, რომ მან გადაამოწმოს ინფორმაცია, დარწმუნდეს იმაში, რომ ცილის წამებას არ ტირაჟირებს და მხოლოდ ამის შემდეგ მოამზადოს სიუჟეტი. Მე პირადად ვასწავლი მასე, რომ მინიმუმ ორ წყაროსთან უნდა გადამოწმდეს ინფორმაცია. აი, რასაც გეუბნებათ თქვენ წყარო, ანუ წყარო აი ვინც ინფორმაციას გაწვდით, ეს მინიმუმ ორ დამოუკიდებელ წყაროსთან უნდა მინიმუმ, ეს არის სტანდარტი. Აი ამას ამით უკვე აღარ იწუხებენ თავს, იმიტომ რომ ჩვენთან ისევე როგორც სხვა სფეროში არაპროფესიონალიზმი არ არის დასჯადი. არ არის არც არანაირი სანქცია არ არის.
Da, amis gamo, tori ise or tsarosta unda gadamotses. Ar sheileba gadaumotsmebeli arasartsmuno informatsiis gavtseleba. Tie, batan gogi, ai samartlebrivi kutkhit kidev upro rom ganavrtsot tu sheizleba. Ai adamianis uplebebi, rodesats irqveba. Rodesats ai eseti tsilis tsameba, votkva sheizleba ai aseve zaladobrivi gzit interviews mopoveba. Ai amis magalitebi chven araerti vitsit da bolos ekha erti magaliti shemizlia chvens maqulebels moutkhlo erti magaliti shesakheb sapatriarkho sazogadobastan urtiertobis samsakhuris khelmtsvanels chauherga dilit ert-erti televiziis mankanam gza shemdeg aedevna ar mistsa sashualeba mozgvars ro tsirva chaetarebin anu daagvi ana მოძღვარმა წირვის დაწყება და შემდეგ აი ძალადობრივი და პროვოკაციული ესეთ შეკითხვებით ცდილობდა რომ მისგან ინტერვიუ ჩაეწერა მიიღო გარკვეულ შეკითხვებზე პასუხი. აი ამ დროს რა ხდება? როგორ უნდა დავიცვათ ამ დროს მოქალაქის ვთქვათ უფლება აი რა შეგიძლიათ ამ კუთხით გითხრათ? იმ კონკრეტულ შემთხვევაში აშკარაა რომ ჟურნალისტის ქმედება არის მიმართული იმაზე რომ ერთი და იგივე კითხვას უსვას რომელზეც პასუხს ვერ იღებს. Respondenti ეუბნება რომ ის დაკავებულია შეუთანხმებელია. Დია, ინტერვიუ შეუთანხმებელია. Გარდა ამისა, იქ აშკარაა რომ იჭრება ტერიტორიაზე სხვა ორგანიზაციის წარმოადგენს ეზოტ, ადრის ეზოტ, დია. Ტერიტორიაზე იჭრება ჟურნალისტი და რესპონდენტის პოზიციას არ ითვალისწინებს, ხო? ესე იგი, აქ მთელი რიგი ის შეიძლება იყოს ლაპარაკი, თქვა რელიგიური რიტუალის ჩატარების ხელი შეშლაზე, ასევე თქვა ჟურნალისტური ეთიკის თვალსაზრისით რამდენად იყო ჟურნალისტის ქცევა შეუფერებელი იმ სტანდარტებთან, რომელიც ქარტიაში ჩამოყალიბებული. ახლა აქ თავი ესე იგი აქ არის სამართლებრივად რა შედეგი შეიძლება მოყვეს ამა თუ იმ ქმედებას. ახლა აშკარაა რომ მეც მიმართია ხშირად ჟურნალისტიკური ეთიკის ქარტიისთვის და იქ პრაქტიკულად რომც დაასტუროს გადაცდომა, გადაცდომა, ვთქვათ, ქარტიის პრინციპებიდან, ამას არავითარი სამართლებრივი შედეგი არ მოყვება, ხო? ესე იგი, ერთადერთი რაც არის ჟურნალისტური ეთიკის ქარტია თავის საიტზე აქვეყნებს, რომ ვთქვათ, ამ ჟურნალისტმა დაარღვია ესა თუ ის პრინციპი, მაგრამ ამას არ მოყვება არც იმ აუწყებლის ხელმძღვანელობიდან გარკვეული თქვა სანქცია ამ ჟურნალისტის მიმართ და პრაქტიკულად არავითარი იურიდიული შედეგი რეაქციოც შეიძლება ითქვას არ მოყვება, ხო? ესე იგი ფაქტობრივად გამოდის რომ არავითარი ძალის კონი არ არის ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის გადაწყვეტილება, ნუ რაც პრაქტიკულად დახსასვამს ჩვენს მედიას, იმიტომ რომ არ არსებობს ფაქტობრივად ინსტიტუცია რომელიც იტყვის და ამას შედეგი ექნება. Ეს ერთი ტიპის სამართლებრივი ფორმაა, მეორე ტიპის სამართლებრივი ფორმა არის კომუნიკაციების კომისიაში შეიძლება მიმართოთ თქვენ თუ თქვათ შეიძლება თქვენი უფლებები თქვენ შესახებ არასწორი ინფორმაცია გავიდა რომელიც თქვენს პიროვნებას ეხებოდა ან თქვათ იქ კიდევ არის თქვათ ზნეობასთან დაკავშირებული თქვათ არაზნეობრივი თქვათ გარკვეული მასალის გაშვება ან თქვა ნარკოტიკის პროპაგანდა, აზარტული თამაშები და ასე შემდეგ, თუ გადაიცემა მაუწყებლის მიერ. მაგრამ სამწუხაროდ აქაც ჩანს მთავარი პრობლემა ჩვენი მედიის, კერძოდ ის ფაქტი, რომ როგორც ის ინსტიტუციები, რომელსაც ევალებათ ამ მედიის რეგულირება, ასევე კანონებიც არ არის მიმართული იმ თვალსაზრისით, რომ მოხდეს თქვა რაღაც გარკვეულ დონეზე ამ მედიის რეგულირება. კერძოდ რა მხრივ? ესე იგი, დავიწყოთ ჯერ თქვათ კანონებიდან. მთავარი კანონი, რომელიც ესე იგი ჩვენთვის განსაკუთრებით აქტუალურია ამ და ამ ტელევიზიისთვისაც, იმ თვალსაზრისით, რომ ის ეკლესიის მართლმადებელი ეკლესიის ტელევიზია წარმოადგენს და რამდენად არის დაცული მართლმადებელი ეთიკის ნორმები ჩვენს მაუწყებლობაში და ზოგადად, ხო? Da, ახლა საერთაშორისო სამართლებრივი პრაქტიკა ფაქტიურად გარკვეულ სტანდარტებს აწესებს იმ თვალსაზრისით, რომ მაგალითად სიტყვის თავისუფლება, გამოხატვის თავისუფლება იზღუდება იმ შემთხვევაში, თუ გარკვეული ინფორმაცია ეწინააღმდეგება საზოგადოებრივ მორალს. ეს მუხლი არის შესული საერთაშორისო კონვენციებში ადამიანის უფლებების
Da, șemteg automatic. Europol Convenția Gulis. Europol Convenția Gulis. Da, Kvekneps automatic urat gada, te smuhli, tavis Constituția și Telrigi muhli. Și magazi, ce înșe gule, dau să acolo. Turketis Constituția, sada, sazuga dobre moralis, prioritate, gamu hatu asta înședare, bitant, cu at, carco ușecre, bitant, înședare, bit, da pic sirebule, Constituția și magam sacartoloși. Araris da pixilebul, da, ma, ce înșegule, șeva de altul. Sacartos Constituția, ce rom nahot, Bernahaft, când ix s-a zugat de obriviz, neobis, da, s-a zugat de moralis, xenebas. Rodesat, scuat, Turketis Constituția, ce înșegule, om nahot rom, adgerari nah xenebis, scuada s-a muhlepsi, scuada s-a sferul se heba, s-a zugat de obriviz, moralis, prioritatea este dat sa, Turketi adgerari, da, s-a omhet din Constituția și torme gerari, nah xenebis. Ase vet cu atât Europii s-au acuat nevis constituție, bici da pixire bulia, s-a zugat de obrui moralis prioritetii. Da, acum da, agenișul, s-a mțuhar o pacti rom, oriate strameță s-a zgrodit la screbă de constituție sulileba, Europii s-a veneții comisia, romele s-a monitoring s-a ahten, da, am din aceea s-a bameba constituție, adame suprebebis, sartașorul s-a convenția, man s-a mger gamuguzam, s-a cartos parlament, recomandația rom, ceaiți era? Constituția și s-a zugat dobri morali. Magram ce nu parlament, mai arceați era. S-a zugat dobri morali. Prioritate, magalitate, gamuhatul este tavi suplebasan, religiuri, organizații, bișecnastan. Da, ești sau bari, mi-e zărub, s-a canon de blo bazar, este real. S-a canon de blo bazar, factura, disetia, rom, este practicul, ce în gaguici ir de bar, rom, cu at v-am trițot, tunda smart mede bluri etici, da, de obri, norme, bis prioritate, s-a samart luiepși. Da, am tot să zic, s-a cartolus, s-a samart luiepși, pe lege practica, cu că șemul și-a ebuli, romelic ideu pro, am tot web, s-a msakit. Chiar tot magalitat s-a constituit, s-a samart luiepși, romelic gadați pe telebe, biari, pactul, canonis, zalis, cone, gamuitana, gadați pe telebe, romelic s-a fuzozeț. Საერთოდ შეზღუდული უნდა იყოს საქართველოს სასამართლოებში ზნეობის საკითხებზე მსჯელობა. წარმოიდგინეთ, ესე იგი როგორც კი დაიწყება ზნეობის საკითხებზე მსჯელობა, თქვენ მოსამართლე გეტყვით რომ ეს ჩვენთან არ არის მიღებული, იმიტომ ჩვენ არ ვიცით რა არის ზნეობა. ესე იგი კონსტიტუციური ნორმა ვერ ამბობს, ვერ განსაზღვრავს თუ რა არის ნორმა, ხო? ამბობს ევროპის სხვა ქვეყნა, ევროპის ქვეყნებს ამის გამოცდილება აქვთ და რა თქმა უნდა, განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს რომ Europis, Strasburgis, Adamai Suprebata, Sasamatos, Pețeot, Hasus, Wams, Romcuela, Cuecana, Zacupleba, Gansuebuli, Eticuri, Norme, Bicondes. Dar tu ce ai, Sahez, Sahez, Guaxurom, ce ai, Nara, Dapixibus, Neobis, Prioritate, ești ce ai, Verdavam, Tricept, Magalita, Sakatos, Garcolis, Neobrivi, Normis, Prioritate, Undaios. De fapt, ce ai, Artmeuli, Guax? Ჩვენი კონსტიტუციის საფუძველზე უფლება რომ ვამტკიცოთ რომ ეს არის ჩვენ ტრადიციული მორალი, ეს არის ჩვენ მართლმადებული მორალი, სამართლებრივია ჩვენ სასამართლოში. ამას ვერც კანონი არ გვაძლევს ამის საშუალებას. ვერც განვაცხადებ და ვერც ვიკამათებ. ესე იგი, არათუ განცხადება შეზღუდული, არამედ კამათიც კი შეზღუდულია საკონსტიტუციო სასამართლოს 2009 წლის გადაწყვეტილებით, ხო? ეს ახლა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მომენტია, იმიტომ რომ ფაქტობრივად ამ საფუძველზე მთელი სამართლებრივი ბაზა იქნება იმისათვის, რომ ის, რაც ვთქვათ, ქუჩაში ხდება დღეს, და ვთქვათ, ის შეურაცხყოფები რელიგიური გზნობებით დაწყებული და ეკლესიის შეურაცხყოფით დამთავრებული, პრაქტიკულად ჩვენ რო სასამართლოში რო ვიკამათოთ ამ საკითხებზე, ბოლოს საკონსტიტუციო სასამართლო ჩვენ გვეტყვის, რომ თქვენ ამაზე არც უნდა იკამათოთ, ამა თუ იმ ზნეობრივ საკითხზე, ეს არის შეზღუდული, აღარ დაადგინა საკონსტიტუციო სასამართლომ და პრაქტიკის მაგალითიც უკვე გვაქვს, ხო, რომელსაც ეს ცნობილი შემთხვევა აი ისას პრეზერვატივების საქმე სტრასბურგში, როდესაც წავიდა, იქ ფაქტიურად მათ განაცხადა სასამართლომ სამ შემთხვევაში იყო შეზღუდვა გამოხატვის თავისუფლების, ეს აი ისას ავტორების, პრეზერვატივების ავტორის და ერთ შემთხვევაში მან თქვა ცნო რომ აქ შეიძლება ყოფილიყო თქვა რელიგიური გზნობების შეურაცხყოფა, ხო? და საფუძველი ამის იყო საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება. ამდენად ჩვენ ხედავთ რომ ის სამართლებრივი საფუძველი რაც თქვა ჩვენში მორალის საკითხებზე დისკუსიასაც იგზავნავს, ხო? ნაკოფიერ საფუძველს უქმნის რომ თქვა ხვალზე ამა თუ იმ პირმა რომელიც თქვა ультра либералური
ღირებულებით გამოირჩევა, ნებისმიერ ქცევა განახორციელოს, რომელიც შეურაცხყოფელი იქნება, თქვათ, ჩვენი ბრევლისათვის თუ ნებისმიერ თუ სხვა რელიგიური რატომ არ დგება საკითხი, ვთქვათ, რომ აი შეიქმნას შესაბამისი საკანონმდებლო ბაზა, რომ აი ეს საკითხი მოწესრიგდეს, დარეგულირდეს. ეს იგი ეს უკვე ეკლესიის და საპატრიარქოს და მრევლის მოთხოვნა უნდა იყოს, რომ აღდგეს ეს მუხლი, რომელიც სხვა ქვეყნებში პირდაპირ დაფიქსირებული კონსტიტუციებში, რომ მორალის პრიორიტეტი არსებობს, ვთქვათ, სხვადასხვა გამოხატვის თავისუფლებასთან დაკავშირებით, ან თქვა შეკრების თავისუფლებასთან და მთელ რიგ მუხლებთან დაკავშირებით, ხო? ეს ერთ-ერთი მომენტია, რაც თქვა ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. და ახლა ჩვენ პრაქტიკულად ჩვენ ხედავთ, რომ ხელისუფლება გარკვეულად წლების განმავლობაზე დაწყებული, თქვა აი სწორედ რევოლუციიდან, რომელიც ქაბატონმა ახსენა, იმ რევოლუციიდან დაწყებული ხელისუფლება ультраლიბერალურ ორიენტაციას ატარებს და ისეცვლის კანონებს, რომ მაქსიმალურად იყოს სწორედ მედიის და მაუწყებლობის ინტერესები დაკმაყოფილებული მაყურებლების და მომხმარებლების ინტერესების საპირისპირო. Da, nu mecum eșe mi-a zis. Dar așa de gimu, acum amas, amas ეს auzilebat vise obrot. Da, vine, dar ce în saubrot de teha moral, sa zuga doi brevi zneubis, dați vise achet trebuie să se șem, dec, e ha mai uțeb ca maxen, da, scoada scoada terebis, da, ți-ai bilt citroba, copila magalitat, copila, sit mi-de bișe urat copa. Asebe, ai amas tende ca ușirebit, ca să gebierum sa martle brevi baza, arar sebobs, da, amas vera regulirebs. Magram, anu arar sebobs, hva, arenairi Birget, i romes sakit himot să strictez. Citrars, mi arbici, mi cota schoana i rad picrop. David Scotiki dan rom canoni, oltu se puzneva moralurs, hlekolelova, moraluria de canoni tagzaluria. Cilis ameba, amoraluria de canoni tagzaluria. Kurdoba, anu pact obrivat, is atis neba. Romelic aris, ho, sapudzul ta sapudzueli moralis. Pact obrivat, canon și aris gatualis cinevoli. Amitom, eha rotkvaro, ragaza, irtisahis, zneobaze, unda, igos accenti, canon de bluba și gaketevoli, sakartvelo și romelic, mraval erovania, da, mravalis, hadasva, confesia, cempis, cotat zneli mi sarebia, eserti, bagdobrat, canonit, șeileva, olanari. Ia, tu ai tu, ei, kneba, saubari, religiuri, grznobe, pe șeile. Ai, se, religiuri, grznobe, pe șeile. Mi sarebi, regord, muslimi, stui, sa. Auzileva, ega. Amitomac aris, amitomac aris, magalitat rom, ai rodesat iz Cnobili gamosula iqo Charles Hebdo-s redakcia ro aapetkes, kho, da ak iqo ragat masobrivi isteria da gamovidne ro chven khars uchert da ragatsa, chemi pozitsia iqo ganskhavebuli. Imito ro mi artvlidi ro is karikatura, romelits am Charles Hebdo-s și dai beci da ara, iqo raime kavshirshi sitqis tavisuflebastan. Es iqo uhamsoba, es iqo religiuri gznobebis შეურაცხყოფა ვიღაცა ძალიან აი ესეთი ჰეროსტრატეს კომპლექსი დაავადებული ადამიანის და მეორე ასეთივე დაბალი დონის ადამიანმა ააფეთქა და უამრავი ადამიანი იმსხვერპლა. Amitom, მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი უნდა მოგვარდეს კანონის ფარგლებში. Რელიგიური გზნობების შეურაცხყოფა უნდა იყოს რასაკულია დასჯადი, მაგრამ განისაზროს უნდა ძალიან კონკრეტულად, რა იგულისხმება რელიგიური გზნობების შეურაცხყოფაში. Ისევე როგორც არ მინდა გავიხსენო ის მაგალითები, უბრალოდ აღარ მინდა მოყვე, მაგრამ არა, არა, ყოფილა შემთხვევა. უნდა იყოს კანონმდებლობაში არის ბევრი რამე შესაძლებელი. ქართველები, ანუ უმრავლესობა საქართველოსში ყველა მითის რომ მართლმადიდებელია. Da, ai 80% მოსახლეობისთვის მიუღებელი ისეთი უხამსობა ყოფილა. Უნდა იყოს დასჯადი, ნებისმიერი სახის აი ესეთი ინფორმაცია და ქმედება, რომელიც რელიგიურ გზნობებს შეურაცხყოფს, უნდა იყოს კანონით რეგულირებადი, კანონით აუცილებლად. Და არ არის, ხო? Am etapze ale mele. Mehă, este jurist, jurist, iar avar da vergi. Am Gheorghe Misa Ubram, s-a gitxe, da, rogorc mi-uhtuit, iar are și să vă misic, am segi. Eho, magalitat, eclesia, zeragat, arta rebizga, eteba, vandalism, izgeba. Tebit. Saplave bis de mebi și eu, tobe, da, jadia, canonic. Ce ne-a făcut în Sudanhet? Da, jadia. Am rodesat itali, ragața sitre, și ias, saplave. Da, jadia, esa. Esa, da, jadia.
ეს არის კანონით გათვალისწინებული. Ეხა საჯაროდ მოხდა, თუმცა დასჯილი ამ შემთხვევაში არავინ არ ყოფილა. ვიცი მე, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ის არ არის დასჯადი. დასჯადია. Ანუ შესაბამისი პროცედურა არის საჯარო. გასაკვირველია, როგორ გეკადრებათ. ეგ რო ეგ დასჯადია, აბარატო დაძდებენ გრაფიტის რო ხატავენ, ეგ დასჯადია, ანუ არა მარტო საქართველოში, გრაფიტიც კი, რომელიც ხელოვნების ერთ-ერთი სახეა, თუ არ არის გაკეთებული იქ სადაც დება დართულია, ის დასჯადია კანონით. Ეხლა რა იმ თემას მინდა ასევე მიუბრუნდეთ, როდესაც აი ძალადობრივი მეთოდებით ხდება ინტერვიუს, ასე ვთქვათ, გამოძალვა. არ მინდა ეს ტერმინი მეხმარა, მაგრამ ნუ მაინც ესე მომიწია. როდესაც ვთქვათ რესპონდენტი არის უარზე. არავინ. Და რამდენიმე ვთქვათ უარის შემთხვევაშიც კი, ვთქვათ შეიძლება 10 უარი უთხრას რესპონდენტმა, მაგრამ ჟურნალისტი მაინც ესე აქტიურად მოითხოვს, რომ ინტერვიუ ჩაიწეროს. აი ამ შემთხვევაში მაინტერესებს ჟურნალისტის პასუხისგებლობის საკითხი და ასევე რესპონდენტის უფლება. აი ამაზე რას გვეტყვით? ეს უნდა იყოს დასჯადი, იმიტომ რომ უფლება არა აქვს მაგის გაკეთების ჟურნალისტს. არავითარ შემთხვევაში ნებისმიერი ინტერვიუ უნდა შეთანხმდეს. ეხლა აქ არ არის საუბარი იმაზე, როდესაც მაგალითად რაღაც უბედური შემთხვევა ან რაღაცა მოხდა და აი ქუჩაში სპონტანურად ბლიც ინტერვიუ სახელდახელოდ, მაგრამ მანდაც, როცა ადამიანი გეუნება უარს, შენ უფლება არ აქვს რომ ის აიძულო. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რადგანაც ადამიანებს არ ჯიან ასეთი ცუდი საქციელისათვის ჟურნალისტებს, ხო? არანაირად, არც თავისი ხელმძღვანელობა და არც კანონი, ბუნებრივია, რომ ეს მეორდება, თორე ისე ამის გაკეთება არ შეიძლება. არ შეიძლება საერთოდ ჟურნალისტმა ადამიანს, ჟურნალისტი ადამიანს ჩაუსაფრთხოს თავის სახლის კართან. ქუჩაში მას უფლება აქვს დგომის. კართან არა აქვს უფლება. არავითარ შემთხვევაში არ აქვს მან დგომის უფლება. არა აქვს, არანაირი უფლება. ადევნების უფლება აქვს? ადევნების უფლება ხო გააჩნია, რანაირად, ესე იგი, მანქანით რატომ მომყვებიო, არა, მაგრამ ხა თვალთვალის იცი თქვენ, რომ არა აქვს. აქ არის მთელი რიგი, ანუ საერთოდ ჩვენთან არის, რომ არა აქვს ადამიანებს არც ერთ მხარეს საკმარისი იურიდიული განათლება. მათ შორის მეც რასაკვირველია ხო, ყველაფერი მეც არ ვიცი. უბრალოდ მე ვეცნობი გზადაგზა იმას, რასთანაც შეხება მექნება ხოლმე. აი მამა ანდრია შემთხვევა რაც მოუყვები საპატრიარქო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელს, რაც გადახდა, როდესაც ჩაუსაფრთხა ჟურნალისტი ასე შემდეგ, აი ამის განზოგადება ზოგადად შეიძლება სხვადასხვა ფაქტზე, რაც ბოლო პერიოდში ეკლესიის მსახურთა მიმართ ხდება ხოლმე, აი მაგალითად მეუფე ანტონის შემთხვევა გამახსენდა ახლა და ზოგადად აი ნინო წმინდის თემაც მახსენდება, ორი თვის განმავლობაში შტურმი ქონდათ პირდაპირ ჟურნალისტებს ბავშვებზე მიტანილი. არავითარ შემთხვევაში უფლება არ აქვს. გახსოვთ ხომ ეს ფაქტები? პატარა ბავშვებს, ესე იგი, უსაფრთხებოდნენ, ღობეზე ძრებოდნენ, ხტებოდნენ ეზოში. კანონით არის გაგძალული, იცით, ეგ დასჯადი ქმედება. არასრულწლოვანთან არ შეგიძლია საერთოდ ინტერვიუს აღება, თუ არ აქვს მისი მეურვის უფლება. მეურვის ნებართვა. არავითარი უფლება არ აქვს, ეს არის კანონით აკრძალული. დიახ, თუმცა ჩვენ არავინ გვინახავს, აი ხა დასჯილი კი არა, ისეთიც არავინ მინახავს, ვისაც აყვედური უთხრება. სასამართლოში უნდა უჩივლო. გასაგები, ანუ შესაბამისი პროცედურების შემდეგ არის. აუცილებლად, იმიტომ რომ არ შეიძლება აკრძალული არასრულწლოვანის გადაღებაც კი არ შეიძლება, თუ ეს არ არის საჯარო სივრცე, ვთქვათ, და ისიც თუ ამ რამე დანაშაულთან ეს ბავშვი არ არის ასოცირებული. დანაშაულთან ასოცირებული არ უნდა იყოს. ანუ თუ ბავშვი არის, მაგალითად, თქვენ იღებთ რაღაცას და იქ არის არასრულწლოვანიც და შესაძლებელია, ანუ ისეთი სიტუაცია, რომ ეს ბავშვიც რაღაცნაირად დაკავშირებული იყოს ამ სამართალდამღავასთან, ამის გაკეთების უფლებაც არ აქვს. არასრულწლოვანის ვინაობის გამხელაც კი არ აქვს. უფლება. ანუ ჩვენი პრობლემა ის არის ალბათ მოქალაქეების და სამოქალაქო საზოგადოების, რომ არ ვიცით ჩვენი უფლებები. გასაკვირველია. და აქედან იწება შემ პრობლემის საწავი ალბათ ეს არის. რომ ვიცით გვეზარება აი მხანგრძლივი პროცედურის გავლა, ანუ ქართველებს უნდა უცებ ყველაფერი. ბატონ გოგი, თქვენ მინდა კითხოთ არასამთავრობო ორგანიზაციების როლზე ქართულ მედია სივრცეში და ვიცით რომ ისინი ლიბერალური ფრთა, ასე ვთქვათ, არასამთავრობო ორგანიზაციები ძალიან აქტიურად უჭერს მხარს გარკვეულ მედია საშუალებებს. ახალისებს ასევე აი ამ ტენდენციას, რასაც ქვია აი ძალადობით ინტერვიუს მოპოვება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამ კუთხით რას გვეტყვით? ესე იგი, მე მინდა განსაზღვრო ის კითხვებიც, რომელიც თქვათ თქვენ ადრე დაასვით, კერძოდ რელიგიური მოძღვრების შეურაცხყოფის შესახებ. ესე იგი, ამის შესახებ კანონდებლობა არ არსებობს, რამდენჯერმე დადგა პარლამენტში საკითხი ამ კანონის
gărhilui șezacheb, magram samțocorod, uar copil icna. E ca la ce eheba, meore sakit, rodesat, ce la baraki guac, cu adminot mi dis șemtroaze. A ca ți-a atcum, da, vedea pe calbaton, s-o es arico, cu ad jurnalisticuri, eticuri, cțeva, da, dar voi va icom, cel drig, șemtroaze și mati sahe, am arasul să nu be sahe, cianda. Televizia și magram națil televizie bis, cu atât uketeb, da, da, paroas. Nu e sucă, mi-am spus, ne bea, națil mai isi se scanoni, națil e arcoes. E cam pe ore sakit hia, mai nino ce mi dis, șem tro și gansul cu atât actualul e corom. Ic, ic, se ne, șem tro, psurom le bici, o, ati da, hrați listi. Oțit listi. Da, e scola pe hteboda, baușta codexis. Gargol nu chlebi s-a putut des. Bărbatul codexi el tici listi în icna mire bolida. Acum da aginișnul bărbatul codexi nu chlebi smima. Tari când scoie boli damuki de boli ob soplios scădas cu acum nu bici. Magali tad bărbatul codexi el tici nu l-a ambob. Srom arșeleba fizicuri daja bărbatul. Magram bo țin șeculiam n-a hotrom scoa cu acum nu bici fizicuri daja. Magali tad dașve bolia. Îmi toro esari aghzis el tici metode. Chiar atunci da es aginișnul smima. Sot țin unda ca vizia, ca fizicul, da, și metode, asebob, sua metode, bav și zahdis, magram, ni metode, șildeba, sakmod, bevri, droro, es metode, gaișina, zrugo, zahdelma, i se vem, șobelma, ho, aradza, dobri, pedagogica, sakmod, sigur, tulad, da, sa uplebelia, treninge, bis, teli, cicli, șildeba, zrugo, zahdelma, i se vem, șobelma, es principe, gaișina, gnu. Da, pactul e cel mai bun, tu ești arasam tovrobo organizație, stroden, ocitulist, inadel, ardeleps, ehlandeli, bavșta, codexis, principe, bitrom, cad mata, zic, da, e mult mai de cu lahla, ca să-mi spui codexis, ocitulist, codexis. Da, cum unde e zarico, story, imitoro, sartu darit ga, sakit, hi, mașin, tu, ești codexis, la parakitski arico, imazerum, schoal. Aghzis metode bi arsebos, mitume de ce mă rog, psiholog, ce mi-a zis ateliarul, am dresatski, es codexiki mokmede psuku, magram, dresatski, art șobel maici, sis metode bi da, șobel ce e ne, scoat fizicul dajas, dați un nebuliu, sa ca tu, samus dati procenti e ne, fizicul dajas, magram, masun da asta, da, amas și de pe sac mă odrota, ce e bis gaumușa, bă, imitor, e sam tele intelectualul samușa, om, e sam garca lui unare bis și de bar. Am de a dese, tu ce ai vizia, e tam codex, ho, ce nu da, o am previzut, ti mazi, afdele, ma, tele digi training e bi gaiaro, am arab za dobri, dajis metode bis gamo cu nebași, magram unde șef tauzu te șef sa zgloba. Ho, am de a dese, factura din taudas, mai eclesia, zi, romelic, cu gamo cu uliam, nu i-o ți-mi bavte sahlis, sahlis, șef tauzi, ho, arak anonzomieri, ho, arak samar trebuie, arak sori, principe biti, ho, da, am dros, ce nu vici, promis, bavșe bisti, umete subagi, ho, gadar ce nili bavșe bisti, ragați, ძამ ძიმე პირობებს და ძამ ძიმე შემთხვევებს. Და აი არასამთავრობოების როლზე მინდა რომ გააგრძელოთ ბატონო გოგი, იმიტომ რომ ისინი ამბობენ რომ იცავენ ადამიანის უფლებებს და სინამდვილეში ჩვენ რეალობას რაც ვხედავთ, პირიქით გამოდის, კი არ იცავენ, არამედ არღვევენ, ხო? აი მაგალითად რესპონდენტების უფლებები ირღვევა არაერთხელ დარღვეულა და წილისწამების ობიექტი გამხდარან და შემდეგ თავი ვერ დაუცვიათ. დიახ. ესე იგი თქვენ ახსენეთ ასე ბილციტყაობის ფაქტები ტელევიზიაში და მე მინდა რომ da, ubrunde, ertet mișoan moment, romelic, jerkide, oriatasi, antelepsi, ari, actualuri, ceni medii, stoase, azizite, mitorom, oriatas extras, gaukta, canoni, romelic, arasunto, anta, upleve, psica, da, kerzot, mautrebule, sa televizio, mautrebule, bași, eseti, oela, kerana, și arseops, canoni, romelic, icaus, arasunto, anis, mamne, zegavleni, sagan, rari, mamne, zegavleni, esaris, azartuli, tamașebis, propaganda, narcotici, propaganda, zaladoba, zaladobi scene, bilcit paoba. Da, ce e Sahezegua, Magaleti, rodesat, oriata se excelez, parlamenti, au cumep, sam canons, am ișem de facto televizii, dașe buligahta, zaladobi scene, bișueneba, narcotici, mohmare, bișene, bișueneba, pita, bi narcotici, propaganda, sahtenta, zogierti, arhisul, ragaț, orit listin, escola pe dașe buligahta. Da, s-a interesat rom, ესეგი ეს კანონი გასაჩივდა საკონსტიტუციო სასამართლოში, მაგრამ სწორედ
Aim să gădătcuetele va rodmeli ce un vaccin să coți să se martu. Am asta în dacă avșire bolii co. Da, axor dar asta am tăruit bo organizație bise roli gamuț tarom. Asta am tăruit bo organizație bise liberaluri națiile. Întoro. Asta am tăruit bo organizația eclesiaț. Sori dam liberaluri națiile sunt hardacerit caupta este canoni. Dar mă uitând băușta oprebe bise dați este canoni caupta. Chodam chod mautrebelta interese bise. Tatsvis miznit, romat, este că conodat absolutul თავისუფლება nebismieri, senis, dar nebismieri informații, mitodebis, tavis, saetero, droși. Da, ehla, tot metic, lis gamalobași, escanoni, iko, gauk mebuli, holodoriata soc cels, eurocavșiri, squat, garcoli, organizație, bis, zecolit, imitor, laparak, iko, harmonizația, zemautroglobis, canonis. Eurocavșiris canonul de blobastan, es canonul, ai telio, este că bzolist, daimi ședegat, este vikna ahdgenili. Rokotski ahdra este canonul, meorek viras, sa constituie sa samartoce, ședegat, sačeli. Sami televizii izgan, romeni zgan sa cotul de actiuri, atres politicul sarbielze, sau dis televizie bi ucivian, am canonul, romeni sultan hmubașia, Europul canonul de blobașia. Calum de blobastan, da, rasi ca se scanon, e scanon, e ca se drizi gamelobași, drizi satepși, arunda ciunul, ruca, sau ojahul druar, mi-e rebuli, tels, soplioși, aria rebuli, am dus aris, ojah, seiot olembi, ureben, am dus arunda ciunul. Zalato bi scenebi, arunda ciunul, cu atât, azartul tamașe bi reclama. Da, nu e că tu ai mogher sceneba, te-a ucartat, ciun ta televizos. Ovela arhze, ovela trutmet uciari, se azartul tamașevis propaganda. Este că ce-am hedaut? Un canon e arcebus. Magram, mi-i dat-o arhze. Da, helisupleba. Ce-am hedaut? Trup helisupleba. Am ce-am araertel mimartet, comunicație vis comisia, romasa zevaleba, am canonis dat-o. Magram, mi-i strulis romul, spita bi ceacerilie, bașta oplebis codexi, rom, azartul tamașevis propaganda, aris, șezguduli. Radka nu este gavlina sahtes, mozar de bze, dar sirec ognele. Da, am hedat, am iședat. Ședegi, ședegi, ararit, scoașul, partul sazugovi, ședegi, ararit, snobili, magram, rudisa, ce adare, europis, hoade, soacue, Tamuk ide bulebis, azartul tamașev. Deci, arasul slovne. Arasul slovne, arasul slovne, este catastrofiul ședegia, este ședegia, este vamtric, tot, coela sunt moi oxene, coela, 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 Heli suplebam, trianat, iziareps, mautrebelta intereseps, dar atunci azartul tamașebis, plobelta intereseps. Hoez, ertidegiuri interese, imat reclamis, tanhaundat, da, imat tavis, cum tavisi, imis reclamat. Amiti, ce nu rasuedam, ho, ce nu verna haut, sorry, dar asta am tarobo sectors, rumenii am asa protestat. Protestat, stia. Ho? N-am duat. Celba, erti, mi-am maxim scot, erti publicația. Omeșit ciclo, amaze accenti, aima soredi marasam tarobo organizație bisfrida, omeș, adam e supleveb si țavde. Ani se sustadiți, ce nu-i mate? Ara, pactiaro, aravina, hmasare, reps, amaze, imitoro, a care gverditi da pina seba, mati, interese bis, da, sahezia rom, este sored, este organizație, omeș, unda i țavde. Așa vizam să iau un taupul pe sol, disini are că bine. Hmaciu nu-i martet, ram de nimes, magram arts, fata jos, arts, aha, ho, damsos, hmara muhia, imazurum, hovel triurat, hovelat quintegane, hedavs, azartul tamașebis, propagandas, televizit, practic, ot, hovela arze. Es, bhakto, disini maciu nebule, esi mis maciu nebule, heli suplebas da interese buliam, metad, mautrebule bis interese și vidre. Cât bombare bătă, arasul s-a întâmplat, tu zrasul ta, uplebiți dați-o azi de aici. Stasul bombare bătă, interesiți la heba, am dros.
როდესაც ის მთელი დღე უყურებს აზარტული თამაშების რეკლამას და აქ იმ ჩვენ იმის თქმაც შეგვიძლია ეს რეკლამა ხშირ შემთხვევაში პირდაპირ არასრულწლოვნებზეა მიმართული რადგან ჩვენ ვხედავთ ის მულტიპლიკაციის გმირებს რაღაც მიმზიდველ ბავშვისთვის მიმზიდველ ანიმაციას და ასე შემდეგ. Ну, რა თქმა უნდა, ეს არის ცალსახად დარღვევა, ხო? რა თქმა უნდა, ცალსახად დარღვევა. განსაკუთრებით მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო, სწორედ ის ტელევიზიები და დავასახელებ კიდეც. ჩვენ დღეს უკვე მიდის განხილვა საკონსტიტუციო სასამართლოში, სარჩელის ავტორები არიან თავარი, ფორმულა, ტევ პირველი და მთელი რიგი არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც სწორედ ეკლესიის წინააღმდეგ განსაკუთრებული აგრესიულობით გამოირჩევიან, ხო? და ეს უკვე ეს მაჩვენებელი უკვე ადასტურებს იმას, რომ ზიგ აქ ჩვენ სახეზე გვაქვს მთელი რიგი რაღაც კორპორაციების ინტერესების პრიორიტეტი, ზნეობის, იმიტომ რომ ის კანონი მოითხოვს ფაქტიურად ბილწიტყვაობის შეზღუდვას და ძალადობის სცენების. და ფაქტიურად, როდესაც ეს კანონი არ მოქმედებდა, ჩვენ სარეკლამო სივრცეში ქონდა ძალადობის პროპაგანდა, იმიტომ რომ თუ თქვენ დღეში ყოველ 15 წუთში ნახავთ სხვადასხვა ძალადობის სცენას, ხო? თავისი შესაბამისი კომენტარით, ბუნებრივია იმ დასულსაც და განსაკუთრებით ცირეწონასაც აბსოლუტურად ზღუბლი ეწევა ძალადობის წინააღმდეგ, ხო? ზოგი ის უკვე ძალადობას მიიჩნევს როგორც ჩვეულებრივ ამბავს. ერთ მომენტზე მინდა კიდევ აქცენტის გაკეთება, ესეთი ტენდენციაა, რომ აი ჟურნალისტმა ვთქვათ, რაც არ უნდა დააშავოს თუ დაარღვიოს სტანდარტი, ის არის ხელშეუხებელი. ჩვენ თანხმდებით იმაზე, რომ ხელშეუხებელია ყველა ადამიანი და ცხადია, რომ ძალადობას ვემიჯნებით და ამაზეც მე მგონი, რომ არ მგონია ვიმეს კონდეს განსხვავებული აზრი. მაგრამ როდესაც ჟურნალისტი თვითონ ხდება მოძალადე, აი როდესაც აშკარად არღვევს ყველა სტანდარტს და შეტევაზე გადადის ფაქტობრივად, აი საინტერესო არის რა არის აქ გამოსავალი და გაჯანსაღების პროცესი როგორ შეიძლება დაიწყოს. პირველ რიგში, როდესაც ადამიანი რაღაცა ძალადობას ჩადის, რაც არ უნდა პარადოქსულად მოგვეჩვენოს, ეს არის სისუსტის გამოვლენა. მათ შორის ბილსიტყვაობაც. აი დაგვეთანხმება, დამეთანხმებიან ალბათ მამაკაცები, რომ ბილსიტყვაზე გადადიხარ მაშინ, როდესაც რაღაცის გაკეთება პრაქტიკულად არ შეგიძლია. შესაბამისად, ნებისმიერი სახის ძალადობა არის სისუსტის გამოვლენა. ანუ იმ ჟურნალისტს, რომელიც ძალადობრივად ცდილობს, თქვათ, ინტერვიუს ჩაწერას, მას არ აქვს იმისი უნარი, შესაძლებლობა, პროფესიონალიზმი, ოსტატობა, რომ ამ მიზანს მიაღწიოს თავისი პროფესიონალიზმი და არა ძალით. ჩვენ მაინც უფრო უარყოფით მხარეებს შევეხეთ, ხარბეზებზე ვისაუბრეთ, აი დადებით ტენდენციაზე ისაუბრა ბატონმა გოგიმ, რომ ოპერატიულად ხდება გაშუქება ამ კუთხით. რას დაამატებთ კიდევ? ანუ დადებით რას ხედავთ დღეს ქართულ მედია სივრცეში? პირველ რიგში არჩევანია, ანუ ფაქტობრივად სხვადასხვა ტიპის მაყურებელს აქვს არჩევანი, რომ თავისი ინტერესის მიხედვით შეარჩიოს როგორც სატელევიზია, ასევე პროდუქტი. ეს არჩევანი ფაქტობრივად არის თავისუფლება, იმიტომ რომ რაოფეროვანია სპექტრი. Ну, თავისუფლება არის ფაქტობრივად, მე ძალიან მომწონს თავისუფლების განმარტება, ჰეგელისეული, რომ ეს არის აუცილებლობის ცოდნის საფუძველი, არჩევნის გაკეთების შესაძლებლობა არის სინამდვილეში თავისუფლება. ეს არის პირველ რიგში, ანუ სხვადასხვა ადამიანს, სხვადასხვა გემოვნების, პოლიტიკური შეხედულების ადამიანს შეუძლია თავისთვის მისაღები პროდუქტის ნახვა. ხა აქ არ გულისხმობ ადამიანის პოლიტიკა, ხო, თქვა თუ გემო კულტურას, ინტერესებს, სპორტს და ასე შემდეგ. ეს უდაოდ პლუსია. პლუსია ისიც, რომ შეზღუდვა მართალია არის, ეხლა საერთოდ თვითონ დასავლეთშიც არ გაამართლა აი ამ იდეების თავისუფალმა ბაზარმა, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ კი შენ იდეების თავისუფალი ბაზარი არის, მაგრამ რეალურად აი ეს მასობრივი კომუნიკაციის საშუალებების ფლობა იმდენად დიდ თანხებს მოითხოვს, რომ მაინც აღმოჩნდება გარკვეული ადამიანების ხელში და ყველგან ნებისმიერი საშუალება ამ ფლობელის, ანუ ვინც ფლობს იმის გემოვნებას ასე თუ ისე რაღაცნაირად აკმაყოფილებს. ამა თუ იმ დოზით, ამა თუ იმ ფორმით, ხო?
მაგრამ ესეც საშუალებას იძლევა, რომ ადამიანებს კონდეთ სხვადასხვანაირი ინფორმაცია. სხვადასხვანაირი ინფორმაცია და აი მაზრთა ჭიდილში მოაზროვნე ადამიანი რასაკულია შეძლებს რაღაც სწორის პოვნას. Თუმცა ამას უნარები უნდა რასაკურველია, რომ შენ გაფილტრო. Რასაკურველია უნარები უნდა რასაკურველია. Და აი რომ გავაკეთოთ ერთგვარი რეზიუმე, როგორ უნდა დაიწყოს გაჯანსაღების პროცესი და იმ ხარვეზების გამოსწორებაზე როგორ უნდა ვიფიქროთ ალბათ ყველამ ერთად და ალბათ არის ეს თითოეული ჟურნალისტის, მედია მფლობელის თუ უბრალოდ მოქალაქის, სამოქალაქო სექტორის პასუხისმგებლობაც, რა ნაბიჯები არის გადასადგმელი და თქვენ რა პერსპექტივას ხედავთ ამ კუთხით, ბატონ გიორგი? Ну, მე როგორც ვახსენე, ესე იგი, მნიშვნელოვანია ამ საკონსტიტუციო საფუძვლების აღდგენა, კერძოდ რაღაც საზოგადოების ნეობის დაცვის თვალსაზრისით, ესე გამ ტელევიზიის ინტერესში განსაკუთრებით ეს უნდა იყოს, ხო, რომ ვთქვათ, აღადგეს კონსტიტუციური ნორმა საზოგადოების ნეობის პრიორიტეტის, რადგან ესე იგი კატასტროფულია დღევანდელი მედიის მდგომარეობა ამ თვალსაზრისით. მაგალითად, მე მოვიყვანე ერთი ტელევიზიის მაგალითი, რომელიც ბილწის ტყვეობის გამო დაჯარიმდა გარკვეული თანხებით, მაგრამ ამის შემდეგ კომუნიკაციის კომისიამ კიდევ გამეოდა, ესე იგი, ესეთი დარღვევები ამ ტელევიზიაზე. კომუნიკაციის კომისიამ ჩათვალა, რომ ვთქვათ, მეტი დაჯარიმება არ იყო საჭირო, კიდევ ერთხელ გამეორდა დარღვევა და ამის დასასრული ის იყო, რომ გამოვიდა ერთ-ერთი ცნობილი სერიალის მსახიობი და პირდაპირ გინებით მიმართა მაყურებელს, რომ მიმართეთ, ისაო, გვიყურეთო, ხვალო, თქვენ ასეთებო და ისეთებაო, ხო? და გამოიყენა გინების ერთ-ერთი, ну, მაყურებელი მიხვდება თვითონ რაც იგულისხმება ამაში. ესე იგი, პრაქტიკულად ჩვენ ხედავთ, ძალადობა მედიების სწორედ აი ესეთ ფორმით ვლინდება, ხო? ესე იგი, მიუხედავად და რას ხედავთ ჩვენ იმ მაგალითში, რომელიც თქვენ ახსენეთ სასულიერო პირთან დაკავშირებით, ესე იგი, მედიისთვის და ჟურნალისტებისთვის არავითარ მნიშვნელობა არ აქვს, თქვათ, რესპონდენტი რას პასუხობს, ხო? ისინი ზომბირებულად განაგძობენ იგივე სკეთებას. და ამაში, რა თქმა უნდა, მათ უწყობს მაუწყებლებთან მენეჯმენტი. ხო, ესე იგი, ის შემთხვევაში ის ადამიანი იმეორებდა ერთი დღე შეკითხვას 56 ჯერ გაიმეორა, მაგრამ მას ჰქონდა ასეთი დავალება. ხო, მას ჰქონდა ესეთი დავალება. ბატონო თამარ, აი საბოლოოდ თქვენს რომ გვითხრათ რეზიუმეს სახით, რა პერსპექტივას ხედავთ და როგორ გესახებათ აი გაჯანსაღების პროცესი ქართულ მედია სივრცეში? მოკლე პერიოდი ეს არ არის. ანუ მე ვამბობ, რომ უნდა დაიხვეწოს საკანონმდებლო ბაზა, უკვე დაწვრილებით უნდა იყოს გაწერილი რა არის დაშვებული და რა არის აკრძალული და აი ბუნდოვანი ფორმულირება, თუ კი ამას საზოგადოებრივ ინტერესი მოითხოვს, განიმარტოს რა იგულისხმება საზოგადო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაც აკრძალულია, მაგრამ დასაშვებია თუ ამას საზოგადოებრივი ინტერესი მოითხოვს. აი ეს საზოგადოებრივი ინტერესი უნდა იყოს ძალიან კარგად ჩაშლილი, რას გულისხმობს და ყველამ უნდა ეცადოს, ესე იგი, ამ კანონის დაცვა და რასაკულია სიმამაცე სჭირდება ხელისუფლების წარმომადგენელს, რომ აი ესეთი არაპოპულარული ნაბიჯები გადადგას კანონის დაცვის თვალსაზრისით. იმიტომ რომ ეხლა მედიის წინააღმდეგ, თუ კი მედიის წარმომადგენელი ვთქვათ, არღვევს კანონს, მის წინააღმდეგ განხორციელებული ნებისმიერი ქმედება ფასდება როგორც სიტყვის თავისუფლების, გამოხატვის თავისუფლების ხელყოფა. აი ეს უნდა იყოს გამიჯნული და ხელისუფლების წარმომადგენელს უნდა ეყოს გამბედაობა, რომ გადაიტანოს აი ეს ლაფი, რომელიც მას მოხდება ამის გამო. იმიტომ რომ სხვანაირად ჩვევა, რომ ჩვენ კანონმორჩილები გავხდეთ ყველანი, მოქალაქეებიც და მედიაც, სხვანაირად არ გამოვა. დიახ, ანუ საკანონმდებლო ბაზის მოწესრიგება არის უპირველესი. მოწესრიგება და თან გამომუშავება იმჩვევის, რომ დავემორჩილოს ამას ყველანი. ძალიან დიდი მადლობა, თემა ისეთია, რომ უსასრულოდ შეიძლება გაგრძელება. და კიდევ ერთ აქცენტსაც დავსვამ, რომ აი ძალიან კარგია, რომ მომრავლდა საკომუნიკაციო საშუალებები, ეს არის Twitter-ი, Facebook-ი თუ ასე შემდეგ, ანუ სოციალური მედია და ერთგვარად ის ძალა, რაც მედიას აქვს, შეიძლება ითქვას, რომ გადანაწილდა ტრადიციულ მედია საშუალებებსა და აი ამ სოციალურ მედიას შორის. ეს ძალიან კარგია, მეტ შესაძლებლობას აძლევს ალბათ სამოქალაქო სექტორს, რომ გამოხატოს თავისი მოსაზრება, თავისუფლად დააფიქსიროს. ძალიან დიდი მადლობა, მე შევახსენებ მაყურებელს, რომ ეთერში იყო გადაცემა გზა გასაყართან. ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ტექნიკური უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი ქალბატონი თამარ მალაღურაძე და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი ბატონი გოგი ყიფიანი. გადაცემას მე ელისაბედ აბულაძე უძღვებოდი. დიდი მადლობა, რომ გვიყურეთ ნახვამდის.